უკვე ლეგენდები დადის იმის შესახებ, რომ იაკ იცმარიშვილს ლამაზი გოგონების სანთლით ძიების უნიკალური ნიჭი აქვს და რომ იმიჯ ცენტრის პრეზიდენტი მათ მზეთ უნახავებად აქცევს. Შეიძლება ცოტა ზღაპრულად ჟღერდეს, მაგრამ ნაწილი ნამდვილად სიმართლეა. Მის საქართველოს ელიტ მოდელ ლუკის თუ მსგავსი სხვა კონკურსების ფარგლებში იმიჯ ცენტრს არაერთი ლამაზმანისთვის შეუქმნია მოდელის კარიერა. Ამჯერად კი ჯერი ახალ სახეებზე მიდგა. Ჩვენ ფინალამდე ელიტ მოდელ ლუკ 2014-ის მონაწილეებს სამზადისის პროცესში Arena sportul darbași vețuiet. Ის მოსამზადებელი პერიოდი უკვე დიდი ხანია მიმდინარეობს. ფინალისტვის ემზადებიან გოგონებიც და ვაჟებიც. Სიახლე გვაქვს ის, რომ შერჩეული გოგონა და შერჩეული ვაჟი წელს ორივე გაემგზავრება მსოფლიო ფინალზე. Sportul darbași bolos samzadisi midis. Ketqit imasats rom tsels gogonebtan ertad elit model look sakartvelos status qmatsvilits daimsakhurebs. Gamarjobulebi ki saertashoriso finalze gaimgzavrebian. Zapul sharperi miketebia da rotsa gavigero elitis castingi tardeboda zalian mominda gasla da deda chems suli da gulis tkhovdi da nu rogorc ikna miviget ankhova da asa gavedi davitsqet vajishi anu fizikuri format ra tkonda zalian mishnovania da eseti vajishi plus insa informatsio eseti struktura ეს გვასწავლია როგორ ვარ მოსამზადებელი. ვარჯიშით გარკვეულ პერიოდს კი ვარჯიშობდით სახლში უმეტესად, მაგრამ ტრენაჟორები სულ სხვა აღმოჩნდა ჩვენთვის სირთულეა. ზოგს წონაში პრობლემები გვაქვს რაღაც და დიეტა გვიწევს ცოტა. ანა ცანკაშვილის დავა, იმის ცენტრის მოდელი. პირველად გამოვდივარ ელტმოდოლუქზე და რა ვიცი, ვაპირებ რომ ვიყო წარმატებული მოდელი და მივიბაძო ყველანაირად ჩემდას. გარკვეული მიზეზების გამო წელს ელიტ მოდელ ლუკის ფინალი არც პომპეზური ყოფილა და არც პირდაპირ ეთერში გადმოუცემიათ. ელიტარული სამოდელო კონკურსის ფინალისტებს კი კალა სტუდიომ უმასპინძლა. ჟიურის წევრები ერთხმად აღნიშნავენ იმას, რომ კონკურსის მიმართ ინტერესი გაიზარდა, მონაწილეთა ასაკი კი შემცირდა. წელსაც ჩემი სტუდია იყო პარტნიორი ამ კონკურსის, ელიტ მოდელ ლუკის, და მე ვფიქრობ, რომ წელს სწორად აღნიშნე, დაბალია უფრო ასაკი შედარებით. მე პრინციპში ანუ გაახალგაზრდა უფრო მონაწილეები და ცუდი ამაში არაფერი არ არის, პირიქით კარგია, იმიტომ რომ სულ უფრო მეტია, ასე ვთქვათ, ახალი თაობის წარმომადგენელი, ასე ვთქვათ, მოდის ამ კონკურსზე. Იმაში, რომ ელიტ მოდელ ლუკი დამწყები მოდელებისთვის იდეალური კარიერული ტრამპლინია, ყოფილი მის საქართველოს და ელიტის ერთ-ერთი პირველი გამარჯვებული თამთა შედანიაც გვეთანხმება. 2007 წელს გავხდი მე პირადად პირველი ელიტის გამარჯვებული საქართველოში და გავემგზავრა ელიტ მოდელ ლუკის საფინალო კონკურსზე, სადაც ძალიან დიდ წარმატებას მივაღწია და სადანაც დაიწყო თამამად, შემიძლია ვთქვა, ჩემი კარიერა. ყოველ წელს ყავდა არაჩვეულებრივი გამარჯვებული, ისევე როგორც წელსაც. მართლა ძალიან კარგი ნაკადი იყო თვითონ გოგოების დაბიჭებით. Რამოდენიმე თვიანი მზადების შემდეგ ელიტ მოდელ ლუკ საქართველოს სახელი ცნობილია. გოგონებში გამარჯვებული 15 წლის ტანმოვარჯიშე ქეთა ლომაძე გახდა. მაწვილებს შორის კი ჟიურიმ გაბრიელ გუგულაშვილი შეარჩია. ორივე მათგანი საქართველოს სახელით ელიტის საერთაშორისო ფინალზე გაემგზავრება. მართალი გითხრათ, მამაკაცებს შორის ელიტის არჩევანი ჩემს პირად არჩევანს არ ემთხვევა, მაგრამ ნუ ჩვენ სხვა გზა არ გვაქვს, უნდა გამოვაცხადოთ რა თქმა უნდა ელიტის მიერ არჩეული კონკურსანტი და დღეს გაიმარჯვა გოგონათა შორის ქეთა ლომაძემ, 15 წლის დამწყები მოდელია, რომელიც გაემგზავრება მსოფლიო ფინალზე და მასთან ერთად აგრეთვე ელიტის არჩევანი გაბრიელ გუგულაშვილი, რომელიც პირველად წარსდგება საქართველოდან საერთაშორისო ფინალზე მამაკაცი მოდელი.
გამოგატყუებთ და გეტყვით, რომ ქეთა ლომაძე ჩვენი ფავორიტი დასაწყისიდანვე გახლდათ. 15 წლის გოგონასთვის ელიტ მოდელ ლუკი პირველი სამოდელო გამოცდილება. ტანვარჯიშისთვის თავის დანებების შემდეგ ამოკანასკნელმა ბედისწლა სწორედ ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ კონკურსში გადაწყვიტა. Are nandoa dar velodi beuri meonda meonobra ro gaimarjeb magram me mains armjero da chem tavis siarulshi viqavi zalyan tsudi da zalyan mindodam rom es siaruli mesala rau zalyan mikhari no emotsioes gamukhate ra shokshi viqavi sa rau bichebas mitkhes argi khari ro gavitishe ra da raulits zalyan gakharebulia martva მოკლედეს გოგონა დაყმაწვილი სახეზე კარგად დაიმახსოვრეთ. ძალიან მალე მათ შესახებ მთელი მსოფლიო თუ არა საქართველო მაინც ილაპარაკებს. იმიჯ ცენტრი და ზემოთხსენებული კონკურსი მოდელებს წინსვლის რეალურ შანსს აძლევენ. ამის დასტურად კი იმას გეტყვით, რომ გამარჯვებიდან რამოდენიმე დღეში ქეთა ლომაძე დათუნა სულიკაშვილის ჩვენებაზე გამოვიდა და ზუსტად ვიცით, რომ ეს გოგონა მწვერვალებს დაიპყრობს. When you never see the light, it's hard to know which one of us is capable.